Naționalul Muzraoba Cartul Ucneba Zețola și Adana Șaulips. Naționalul Muzraoba Cevris Levan Bejașul și Ganscha Debit Cartul Ucnebis. Armomat Gelebi Machoris Majoritari Deputate Bit Adgilobrovit Vitmartulu Bebisa de Sacrebulo Cevreps Aizuleben Gamgeblis Dameris Candidate Bat Cartul Ucnebis Mhardam Cerebi de Asahelon. Naționalul Muzraoba Agnișnul Pact Sandak Avșirebit Sartașoris Organizație Bza Diplomatiur Corpus Mimartaus. Cartul Ucnebas Gimouts Odepsom Șetskvitas Adgilobrovit Vitmartulu Bis de Sacrebulo Cevreps Zețola Ratamat Canonis Pargrepsi Dakis Rebuli Movale. Ასეთი ზეწოლის ფაქტები დაფიქსირებული არის ფოთის მუნიციპალიტეტში, საგარეჯოს მუნიციპალიტეტში, რუსთავის მუნიციპალიტეტში, სადაც საკრებულოს წევრებზე, საკრებულოს თავმჯდომარეებზე მიმდინარეობს ზეწოლა ქართული ოცნების აქტივისტების, წარმომადგენლების. Არის შემთხვევები, როდესაც იმავე საარჩევნო ოლქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებიც ახორციელებენ ზეწოლას სხვადასხვა მუქარებით, შანტაჟით, პროკურატურის ზეწოლის გამოყენებით და ასე შემდეგ. Და ძირითადი თემა, ძირითადი საკითხი ამ ზეწოლის დამუქარებისა გახლავთ შესაბამის მუნიციპალიტეტებში გამგებლების და მერების დანიშნა ქართული ოცნების წარმომადგენლების სასარგებლოდ.